Ჩვენ ჩვენი ადრესატი არის არა კორუმპირებული და დახურული თბილისის მერია, არამედ კულტურის სამინისტრო ახალი ხელისუფლების და ჩვენ ვიმართავთ კულტურის მინისტრს, რომ მან გამოიჩინა შნო, გამბედაობა, ნება და დაიბრუნოს პასუხისგებლობა თბილისის კულტურულ მემკვიდრეობაზე, მათ შორის გუდიაშვილის მოედანზე, იმიტომ რომ რამდენიმე წელია ანომალია ხდება ქვეყანაში, როდესაც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა ყველა ძეგლი ექვემდებარება კულტურის სამინისტროს ზეგთა და სააგენტოს თბილისის ძეგლების გარდა და იმიტომ რომ თარეშობდა თბილისში ესე ბატონი უგულავადა. დაიბრუნოს კულტურის სამინისტრომ თბილისის კულტურული მემკვიდრეობაც და გაიზიაროს პასუხისგებლობა და აიღოს პასუხისგებლობა გუდიაშვილის მოედანზე და გადაარჩინოს ამ მოედნის ავთენტურობა. ოფიციალური წერილის თუ მიმართეთ კულტურის სამინისტროს და უდიშარეს? სიმართლე გითხრათ, ახალი წერილით არ მიგვიმართავს, იმიტომ რომ ეს მაპროვოცირებელი ჩვენი აქციის იყო, ეს დემონტაჟის ახალი ნებართვა, რომელიც ორი დღის წინ გაიცა და ახლა მივმართავთ აუცილებლად წერილითაც, ვეცდებით რომ შეხვედრაც იყოს და საჯარო შეხვედრა დისკუსიაც იყოს ამის თაობაზე, რომ აუცილებლად ეს ხარვეზი უნდა გამოსორდეს კულტურული მემკვიდრეობა. თბილისის უნდა დაუბრუნდეს საქართველოს კულტურის სამინისტროს და ის რაღაც უაზრობა უნდა დასრულდეს, რაც იყო. იმის გამო ჰქონდა ხელფეხი გახსნილი ბატონ ოგულავას და იმიტომ შადიოდა ამ რაღაცებს, რაც შადიოდა. ჩვენ განვაგრძობთ ბრძოლას ნებისმიერ შემთხვევაში ამ მოედნის გადარჩენისთვის. იმიტომ რომ ჩემი უბანი იყოს პირვანდელი სახე ჩენარჩუნებული, რაცა ასე 200 წელია გვაქვს და ბუდიაშვილის მოედანზე ეს აქცენტი, იმიტომ რომ არ მინდა დაინგრეს, არ მინდა დაინგრეს და ახლიდან აშენდეს, არ მინდა მეტალოპლასტიკის კარფანჯრები ქონდეს და გიფსოკარდონის კედლები. აი ამისთვის ვარ აქ და ვეცდები გავაკეთო ყველაფერი, რომ ეს მოხდეს ისე როგორც მე მინდა.